საქართველოში 12 საათი და 30 წუთია ჩვენ უყურებთ იმედის დღეს. რამდენად ხშირია ქალებში საკვერცხეების კისტა, რა სახის კისტები არსებობს და როდის არის საჭირო ოპერაცია. სწორედ ამაზე ვისაუბრებთ დღეს იმედის დღეში. დღის რეცეპტი სლავური პირეული გრძელდება. ამჯერად მაჭკატების მომზადებას გასწავლით. მე ნანიკო ვარ ხაზარაძე. მე ნიკოლო სულუკიძე გახლავარ. მე კი თორნიკე ვარ კვერენჭხილაძე. დღეს თქვენ ჩვენს ეთერში ასევე ნახავთ. ოქტომბერი ოქტომბრიდან ახალი მეგა შოუ იმედზე. ჩვენ ვარსკვლავები ვართ. რა კრიტერიუმებით არჩევს ვარსკვლავებს ჟიურის ვარსკვლავური შემადგენლობა? ნატო მეტონიძე, ლევან წულაძე, რობი კუხიანიძე და ნინა სუბლატი იმედის დღეში. სოფლიოს პირველ მევიოლინედ აღიარებული ლიზა ბათიაშვილი საქართველოში კონცერტისთვის ემზადება. პირველად ტელესივრცეში ერთად ლიზა და თამაზ ბათიაშვილები იმედის დღეში. ინსულტის მკურნალობის ახალი მეთოდი საქართველოში. როგორ გადარჩა პაციენტი ხეიბრად დარჩენას და რა უნდა ვიცოდეთ ინსულტის სიმპტომებზე? ექიმის რჩევები და პაციენტის ისტორია იმედის დღეში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს იმედის დღეა. ხვალ 27 ოქტომბერს იმედზე ახალი მეგა შოუ იწყება. ჩვენ ვარსკვლავები ვართ. მეგა შოუ ცხადია რომ სასიმღეროა, მაშინ მხოლოდ 10 მონაწილე მიიღებს, 10 კონკურსანტი მიიღებს მონაწილეობას და ალბათ ლოგიკურია საიდან შეირჩა ეს მონაწილეები, მთელი საქართველოს მასშტაბით ჩატარდა შესაძლებელი. ბათუმი, ზუგდიდი, ქუთაისი, გორი, რუსთავი და თბილისი გახლავთ ეს ქალაქები, საიდანაც ამოარჩიეს კონკურსანტები და თბილისიდან, ჩხოროწყუდან, ჩემობატონო და ბათუმიდან შეირჩნენ კონკურსანტები. მოკლედ, ამ 10 კონკურსანტს მთელი 10 კვირის განმავლობაში შეაფასებს ჟიური, რომელიც წარმოდგენილია ესეთი საინტერესო შემადგენლობით. მე მაქვს ახლა პატივი წარმოგიდგინოთ ჟიურის წევრები, მაშასე ლევან წულაძე, ნინა სუბლატი, რობი კუხიანიძე. იმედის დღის სტუმრები არიან. ისინი ჩერის კუთხიდან მოემართებიან ჩვენთან. და აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ ნატო მეტონიძე მეოთხე ლეგენდარული მომღერალი, საოცარი ხმის პატრონი იქნება ჟიურის წევრი. უბრალოდ მან დღეს ობიექტური მიზეზების გამო ვერ მოახერხა ჩვენთან სტუმრად მოსვლა სტუდიაში, თუმცა წინ იმდენი დრო გვაქვს, რომ ერთ-ერთ ეთერში აუცილებლად შემოგვერთება. მოგზავნეთ, აიცემულებო, დავარიწყეთ და გვარტყით, ბატონო ლევან, მოგზავნეთ. იმის მოსვლამდე არაფერი გვეთქინა შემოიღოს. კომპოზიციურად. მოკლედ ძალიან გვიხარია ხვალ რომ იწყება მეგა შოუ. თქვენ ორს გაგვით გამოცდილება კონკურსებში ჟიურის წევრები ყოფილხარ და ასე თუ ისიც იცით როგორია შეფასება, მაგრამ რაც შეეხება რობის, ის პირველად არის ჟიური. მე მინდა მას ვკითხო. მზად ხართ ასეთი რთული პასუხისგებლობისთვის? სირთულეები მიყვარს მე როცა რეალურად არსებობს და დღეს სირთულეების მოლოდინში ვარ, იმიტომ რომ ჩემთვის ხვალინდელი დღე მართლა ეს ასეთ მასშტაბებზე ჟიურში რაღაცებში ყოფილვარ, მაგრამ აი ეს მასშტაბური პროექტი მე ასეთ რამეში რო ასე ყველაფერი რეალურ სივრცეში და რაღაცა არა, მარტივად დათანხმდით ჟიურის წევრობაზე. თუ იყო იქ პატარა არაფერი, იმდენად მოულოდნელი იყო ჩემთვის ჯერ ეს შემოთავაზება ორი დღე რომ არც სერიოზულად ჩემ პროდიუსერისთვისაც არ მითხოვს. დიახ. მე იმას დავუკავშირებ და იმად მომწყო. მოგწყო კი თუ არაო, რასაკეთებ? არა, მაგაზია და მართლა დასკეთლობდი, არ ვიცოდი მეთქი რაზე იყო ლაპარაკი თქვენ. ჩემთვის არის ამ ძალიან საინტერესო იქნება, იმიტომ რომ თან ისეთი რამეა ჟიურის ხმა იმდენ რამეს არ წვითავ, ჩვენ ალბათ მერაფერაც ხვდები. ასეთ რაღაცა იქნება. შუამავალი ხართ მაყურებელსა და კონკურსანტებში. ჩვენი რაღაცა თქვათ და შეიძლება რაღაცა გაითვალისწინოს. მაგრამ ეს რაღაცა რომ თქვათ, შესაძლოა მოახდინოს გავლენა იმაზე მაყურებელზე და დამესი ესე მოკლე ტექსტური შეტყობინების გაგზავნის დროს ვინც სწორად გაითვალისწინებს, ალბათ იმას გადაწყვეტავს ხალხი. დიდი იმედი მაქვს, რომ რობის გზავნილს მაყურებელი სწორად გაიგებს და სწორად მის შემდეგ გადაწყვეტოს, რომელ კონკურსანტს მიანიჭოს ესე თუ ის ხმის შეტყობინება. იქ სადაც ბატონი ლევანია და ესეთი ჟიურის წევრები ზუსტად ვიცი რომ შოუ იქნება არაჩვეულებრივი და საოცარი სანახავი ველოდება ჩვენ მაყურებელს. მე მინდა მადლობა უთხრა რობი იმ ადამიანსაც ამათ იმედზე ვარ, მე ვიცი რომ ნუ მოგიშალოს ღმერთმა ამათი იმედი, მაგრამ მადლობა იმას ვისაც გაახსენდი შენ, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რომ კიდე რაღაცა საოცარ კოლორიტს და სურნელს დამატებ და შემატებ პროექტს. მე სხვადასხვა არანაკლებ სანახაობას ველოდები სხვა ჟიურის სხვა წევრებისგანაც რობი
კი, რობი, კუმირი, ჩემი, მაგრამ სხვა წევრებისგან ველოდები არანაკლებ შოუს. როგორ ხდება ხოლმე ასეთ შოუებში არის წინასწარ გადანაწილებული კარგი პოლიციელი, ცუდი პოლიციელი სამბავში. ვინ როგორი ხასიათის ჟიურის წევრი იქნება? როგორ იქნება წარმოდგენილი? მე მგონი არ არის გადანაწილებული ბუნებრივად რა ემოციას დაგებადება, როდესაც კონკურსანტს უსმენ, ალბათ ზუსტად ამას გააჟღერებს, ზუსტად ამ შენიშვნას მისცემ კონკურსანტს, ან თუნდაც შეაქებდა. შესაბამისად, ჩვენც გარკვეულწილად გვაქვს გამოცდილება, ვისაც არ აქვს რობის შემთხვევაში მუსიკოსია და მუსიკოსმა იცის ყოველთვის მუსიკოს როგორ მოექცეს, რა უთხრას, რომ უფრო მეტი სტიმული მისცეს, თან რაღაცაზე ვთქვათ, გაამახვილოს ყურადღება, თუ ეს საჭირო, ამიტომ ვეცდებით, რომ ძალიან ბუნებრივად, როგორც სიტუაცია მოითხოვს, იმის მიხედვით შოუც გავაკეთოთ და რა თქმა უნდა, შეძლებს დაგვარად ადეკვატურებიც ვიყოთ. მაგრამ ეხლა თქვენ სამში ბატონი ლევანი გამორჩეულია ხოლმე, ყოველთვის ძალიან თბილად მოიხსენის, კარგი პოლიციელი გამოიკვეთა თავისთავად. ასე ხო? ბედის წერამ გადასწრა. კაცო, ბუნებამ განსაზღვრა ეს. ამასთანავე ესეც არის რომ მე რო აი მომღერალი ვიყო, ალბათ როგორ მსახიობების ის რო იყოს კონკურსი უფრო კაცი ვიქნებოდი. კაცს გარდა იცი შენ ენაზე რო ვაკეთებ კიდევ უფრო შეგიძლია თამამად რაღაც უთხრა და მომღერალთან ცოტა რთულია ჩემთვის. თუმცა არტისტიზმი მოეთხოვა. ეს მოიფიქრე მე ჩემთვის. გამართლა პეტექსტი. არტისტიზმი ბატონო ცოტა ნაკლები და იცი რა, ხვდები დაახლოებით ვინ კეთილი იქნება და ვინ უფრო კრიტიკული, მაგრამ მოდი ახლა გამოვცადოთ და აი ხა ამ წუთში ჩავატაროთ რაღაცა პატარა სინჯები. თორნიკე შეგიძლია რომ იმღერო. რომის და მეც მეგობარდები რა უნდა ვიმღერო. თუ არ იმღერებ, ჩავთავ რეკლამის დროს რომ მღერი ხოლმე სხვა არის. ბიჭო, არ ჩერდები აღარ ლაპარაკობ სიმღერით. რა ვიმღერო? რაც გინდა, აი რომელიმე ჩვენი სტუდიის რობი, მითხარი შენ ნებისმიერი სიმღერა და ვიმღერო. ნახე როგორ არჩევანია. შეიძლება არც ერთ. რატო გაგიფუჭე? მე გამაფუჭებს ზედო. სათვალეები, მათხოვე რომ შევიდე იმაში აქვია. გარდასახვას ვეძახით მაგას ჩვენ. გარდა რო გარდავისა. მოკლედ მეგაშოუ იწყება იმედის დღეში, პირველი კონკურსანტი აჭარიდან, ქალაქ ბათუმიდან, თორნიკე კვერენჩხილაძე, ყავს ცოლი და 2 შვილი. მღერის რობი კოხიანიძის სიმღერას. მაშა სიყვარული ძნელია, ისაჯობს რაც ძველია. ძველ სიმღერას ძველებურად ვხიხინებ. გავს რობის. ეხა შეფასება მოიცა, პირდაპირ არა. ძალიან დიდი ბოდიში აქვს ჩვენ ყავს 3 ჟიურის წევრი და მე მინდა ქალბატონისგან დავიწყო. ნინას უბრალოდ ერგო და წილად პირველი შეაფასოს პირველი კონკურსანტი. გულწრფელობა არის უმნიშვნელოვანესი. აღარ მართლა გულწრფელობა. კარგი, მაშინ კრიტიკული ვიქნები და გეტყვი რომ კოპირება არ მიყვარს. ერთი რობი არის სავსებით საკმარისი, თან განსაკუთრებული რობია, ამიტომ თუმცა ვოკალური მონაცემები წამყვანის ყალობაზე ძალიან კარგი. არადა უნდა დაგეცინა, მეტი არაფერია. ბატონო, თქვენ მე შესანიშნავია. როგორც ყოველთვის. მეტი შეიძლება და მეტი შეიძლება. შემდეგში რომ მოამზადეთ უფრო კარგად და უფრო თამამად. ბოლო-ბოლო გადავდივარ შემდეგ კურსზე. აბა ჩემი ჯერიშმა არ გადა. გისმენთ გელოდები. მე გეტყვი ჯერეთი მაგ რომ უხიაძის სიმღერა არ არის. არა, დედა, შესანიშნავად დასრულებ და მაგითო მოსწოს. ყველა სიმღერა ვიცი. ესა ჩემი გადამღერებული და მე ჩემ გადაღებულ კიდე რო გამოგივიდა მაგით არა. მოკლედ, მე მგონი დასკვნა შემიძლია გავაკეთოთ. არა, ერთ რამეს ვეტყვი ბოდიში, ეს პირველი ტური იყო, დღეს არავინ არ ტოვებს კონკურს, ასე რომ დღეს როგორც არ უნდა გადავამღეროთ სხვისი სიმღერები, მაინც გადასული ხარ შემდეგ ტურში. გადამიყვანეთ, აი, მადლობა. გაუბრაზდი, ისე შემაფასეთ მეგონა რომ მარტო. ჩვენ და მე უკეთესად ვიმღერებ. აი, ნინა იქნება ისეთი მკაცრი და ობიექტური, რობი იქნება თვილად ეტყვის, მაგრამ ეტყვის და ბატონი ლევანი არტისტის შეაფასებს ისე მოსიყვარულით, როგორი პიროვნება თვითონ არის. პატარა მოგრძალებული შენიშვნა მაქვს. ყველა ვაკეთებ დასკვნებს, ახლა ვინ როგორი იქნება. ამ შოუს ისეთი ადამიანები აკეთებენ, მოკლედ მოულოდნელობები სულ არის ამ კონკურსებში და დარწმუნებული ვარ, შეიძლება ნინა იყოს ბატონი ლევანივით ძალიან გახსნილი და ყველა მოეწონოს და ძალიან გაბოროტდეს ჭოლა. ესეც შეიძლება მოხდეს და რობიც ეს ერთი სიურპრიზი ერთი სიურპრიზი კიდე მაქვს თქვენთვის მომზადებული, არა მარტო თქვენთვის, ვთხოვ რეჟისორს რომ რაღაცნაირად ეს ჩვენი სიურპრიზი მონიტორებზე რომ გამოიტანოს. იმიტომ რომ ეს ნანიკო ხაზარაძე 45 წლის გახდა.
ეხლა ერთი ვუმღეროთ happy birthday ნიკოლოზ მე რო არა დავიწყოთ ყველანი ერთად რა ლამაზი დღეა რანათელი მზეა იმიტომ რომ დღეს ნიკოს დაბადების დღეა ხასი ცოცხლე ჩემოს ეხლა რომ ვიტირო მეწყდა რომ შენ სუტივიო რა დღე გამიწევდა ჭოლა რობი ნინა მიმღერეს დაბადების დღეს დიდი მადლობა ცოტა დაუბერდი მაგრამ არა არა გისურვებ რომ სულ ესე კარგად გამოიყურებოდა იმიტომ რომ დიდი მადლობა ძალიან სამაგალი თუ არის შენი ასაკი და შენი ვიზუალი რა დიდი მადლობა დაბადების დღეს და მე არ შემიძლია ლევანს არ მიულოცო საოცარი წარმატება იტალიაში უცხოობაში მისი სპექტაკლი იყო წასული ეხლა ხანს რამდენიმე დღის წინ ჩამოხვედით და მე ვნახე კადრები როგორ საოცარი აპლოდისმენტებით მიიღეს ეს ძალიან კარგი სპექტაკლი ლევან იტალიელმა საზოგადოებამ და კილოცავ დავუგდეთ ახლა პროექტს მე მაინტერესებს ნენა გამოკვეთილი მუსიკალური გემოვნება გვაქვს ჩამოყალიბებული. აი რომ გამოდიან კონკურსანტები და მღერიან ისეთ სიმღერას, რომელიც არ ჯდება შენს გემოვნებაში, მაგრამ კონკურსანტია და გიწევს შეფასება. აი ესე დროს ბოლომდე ობიექტური ხარ? ბოლომდე ობიექტურობა მიწევს პრინციპში ხო, იმიტომ რომ გემოვნება რა თქმა უნდა ყველას ინდივიდუალური გვაქვს და ძალიან ხშირად არის. ნუ შეიძლება უმეტეს შემთხვევაში შენი საყვარელი სიმღერა საერთოდ არც შესრულდეს კონკურსში, მაგრამ შეიძლება ჟანრობრივადაც კი ძალიან აცდე, მაგრამ როდესაც კონკურსანტს უსმენ, უნდა შეაფასო მისი მონაცემი ის, როგორ მიუდგა კონკრეტულად ამ სიმღერას, რა უნდა რომ გაჩვენოს, რისი თქმა უნდა, როგორ გაჩვენებს თავის მონაცემებს და შესაბამისად აი ამ კუთხით მე პირადად ამ კუთხით უფრო უყურებ ხოლმე და ამ კუთხით უფრო ვაფასებ, რომ თვითონ როგორ მოირგო, როგორ გამოუვიდა და რა გვაჩვენა ამ სიმღერით. და გემოვნება ეს უკვე მეორე ხარისხოვანია. თუმცა მაინც მე ვფიქრობ, რომ იმის მიუხედავად, რომ შეიძლება კონკურსანტისთვისაც ხანდახან არ არის ხოლმე სიმღერა მისაღები, მაგრამ კონკურსის ფარგლებში უწევს ამის შესრულება, იმიტომ რომ საჭირო არის ასე. მაინც აი მისი გემოვნება, მისი ხასიათი რაღაცნაირად ჩანს ხოლმე, რაღაც პატარ-პატარა დეტალებში გამოიკვეთება და სწორედ აი ეს პატარა დეტალები ქმნის მე იმ პიროვნებას, აი პერსონას, რომელსაც უკვე არ ინდივიდუალიზმს ხო, ზუსტად ინდივიდუალიზმს და თვითონ როგორ წარმოაჩინა ის ხო ყველაფერი რაც გააკეთა. თან კონკურსს აქვს ერთი ცუდი თვისება თუ კარგი არ ვიცი, ალბათ თქვენ ციცით. იმ წუთას როგორც იმღერებ, როგორც გააკეთებ, ის არის. არავის აინტერესებს შენ რეპეტიციაზე როგორ იქნები, ან შემდეგ სიმღერას როგორ შეასრულებ. თან მაყურებელს მინდა უთხრა, რომ ეს კონკურსი ხვალ უკვე პირდაპირ იქნება ხალი შესრულებით. ეს არ იქნება ჩანაწერი და ხვალ პირდაპირ ათივე კონკურსაც მოუწევს ძალიან სტრესულ გარემოში დაწყება აი ამ ყველაფრის. დიდი იმედი მაქვს, რომ ლოიალურები იქნები და არ შეგეშინებ მათ კონკურსს. ლევან იქნება ინსპირაციის წყარო უკვე შენი შემოქმედებისთვის, იმიტომ რომ უამრავი საინტერესო ტიპაჟი ცუდი სიტყვა, მაგრამ ჩვენ სფეროში ხშირად ვიყენებთ ხოლმე, რომ აი ესეთი გალერეა იქნება წამოჭრილი. რაღაცა საზრდოსაც ხო არ აძლევს რეჟისორ ლევან წოლაძეს ეს პროექტი. არაჩვეულებრივია. პირველ რიგში არაჩვეულებრივია მის ყურება, როგორ იზრდება კვირიდან კვირამდე ადამიანი, როგორ იცვლება მისი არამხოლოდ ვოკალური და შემოქმედებით ნაწილი, პიროვნულად ადამიანური როგორ ძლიერდება, ან როგორ პირიქით ვიღაცა სუსტდება, ვიღაცა ეშვება აგებს და ბოლოში უცებ მოიკრიბავს და ეს დრამატურგია, რომელიც ამ ძალიანად ამ მის განმავლობაში ძალიან საინტერესოა. ბოლოში უცებ ხედავს სხვა ადამიანს. რობი მოიცა ეცოს მე მაინტერესებს ყოველთვის ყავთ ხოლმე გამორჩეულად ფავორიტი. ეხლა თქვენ იცით უკვე ყველა მონაწილე ხო? ხომ არ ყავთ? ფავორიტი არასდროს არ მყავს ფავორიტი. ნუ მე როგორც მაყურებელი ასე ვხედავ ხოლმე, რომ ვიღაცა განსაკუთრებით მოგწონდა კი. ნუ არის ახლა გურული თუა ვიღაცა მაგაში არიან გურულები გლომად. არც ერთის უკვე სამეგრელოდან არის ბათუმიდან და დაყოფილია ასე გურული იმერეთი გუთაისი არა ჩემ მე რაღაც პატარა გამოცდილება რომ მაქვს თქო რა ჟიურის თქო ალბათ ამ მასში და მემართებოდა რა იცი აი ქუთაისი ხო უფრო მეტი მინდოდა მომეთხოა რატომღაც აი მე მაგრამ არ უყვარდი მაგას ჟიურში აი პატარა ჟიურებში იმიტომ რომ პირიქით რატო უნდა გჯობდეს ის შენ ხო თუ ხარ მხარეზე და თუ გინდა რამე გაკეთდეს ეს ალბათ მოთხოვნა ფავორიტის მიმართ აუცილებელია რა ეგ არ მხარდაჭერა როცა იმას ეუბნები იმას რაც სენტიმენტად აქვს და
შეხედეთ თვითონ როგორ მკაცრად უდგება იმას ჟიურის ფუნქციას და სხვისგან ესე არის ხო? არის ახლა მე პატარა გამოცდილები და ვიცი რომ ასე უნდა იყოს ეს. ხო, მაგრამ ზოგი ვარ მზად κρიტიკის მისაღებად, ზოგი არა, ზოგი ვეცემით მორალურად, ზოგი კი უძლიერდებით. გამანადგურეთ აგე რა, ერთი სიმღერა ვიმღერე, ისიც სხვისი იყოფილა თურმე. ტოლსტოის ანახო თქვენია. მაგას ვიმღერებ მე. ეს იმიტომ რომ мотиваცია უფრო გაგეზარდოს და შემდეგ ტურზე უფრო შემდეგ ტურში მადლობა. გაჩნია როგორ შეიძლება გააკლის აზრი, მაგრამ არის ძალიან სწრაფად უთხრა ეს. ან შეიძლება იმ ადამიანს თელი ისაღამო რაღაცნაირად ისე მიიყვანო იქამდე რომ მიხვდეს რომ იგი აფუჭებს იმ არ გამოარა ხო. მოგლეთ, აი ყველაფრის რომ თავი დავანებო, მე მარტო იმიტომ მინდა პირველ გადაცემას უყურო რომ ჟიურის ეს შემადგენლობა ნახო ერთად. ძალიან საინტერესო შემადგენლობა გამოვიდა და ყოჩა ხიდია ვისიც იყო რომ ეს ადამიანები ერთად შეეკრიბა. და დარწმუნებული ვარ ნატო მეტონიზე თავისი სიშვიდით და საოცარი კეთილხმოვანებით კიდევ უფრო დაამშვენებს ამ არაჩვეულებრივ შემადგენლობას. მე მინდა წარმატება გისურვოთ, დარწმუნებული ვარ ძალიან საინტერესო პროექტი იქნება და ძალიან დიდი მაყურებლის გულშემატკივრობას ველოდები და ხვალ ყველანი საღამოს ვიკრიბებით რომ უყუროთ პროექტს, რომელსაც როგორ ქვია ნიკო? 10 საათზე რაც თავარია იმედის ტელეარხზე ხვალ იწყება ახალი მეგა შოუ. ჩვენ ვარსკვლავები ვართ, დარწმუნებული ვარ რომ შეხსენება არ გჭირდებათ, ყველა დასხდებით ტელევიზორებთან და უყურებთ და უგულშემატკივრებთ თქვენს მიერ შერჩეულ კონკურსანტს. კი ბატონო, გემშვიდობებით, რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით ძალიან მალე ლიზა ბათიაშვილთან ერთად. დაგველოდებთ. სოფლიოს პირველ მევიოლინედ აღიარებული ლიზა ბათიაშვილი საქართველოში კონცერტისთვის ემზადება. პირველად ტელესივრცეში ერთად ლიზა და თამაზ ბათიაშვილები იმედის დღეში. ინსულტის მკურნალობის ახალი მეთოდი საქართველოში. როგორ გადარჩა პაციენტი ხეიბრად დარჩენას და რა უნდა ვიცოდეთ ინსულტის სიმპტომებზე. ექიმის რჩევები და პაციენტის ისტორია იმედის დღეში. მუშაობას და უნდა მოგახსენოთ რომ 31 ოქტომბერს ვახტანგ ჯანსუღ-ტახიძის სახელობის მუსიკალურ ცენტრში გაიმართება სახელგანთქმული ქართველი კომპოზიტორი სულხან ნასიძის 90 წლის თავისადმი მიძღვნილი საიუბილეო საღამო და სპეციალურად ამ საღამოსათვის დღეს გამთენიისას ჩამოფრინდა საოცარი მევიოლინე ლიზა ბათიაშვილი, რომელიც 2 წლიდან უკვე ვიოლინო ეკავა ხელში, 4 წლისას მამა ასწავლიდა ვიოლინოზე დაკვრას და 16 წლის ასაკში მას ფინეთში ჰელსინკში ჰქონდა კონცერტი, რომელმაც ყველა მნიშვნელოვანი დარბაზის კარი გაუღო და დღეს უკვე აღარავინ აღარ დაობს იმაზე, რომ ლიზა ბათიაშვილი გახლავთ სოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო მევიოლინე. ქართველებმა უნდა იამაყოთ ვინაიდან დღესდღეობით მსოფლიოს ნომერ 1 მევიოლინე ლიზა ბათიაშვილია, ამბობს თანამედროვეობის ერთ-ერთი საუკეთესო დირიჟორი დანიელ ბარენბოიმი. და მოკლედ ეს საუკეთესო მევიოლინე ჩვენი სტუმარია. დღეს მოკლედ მე მინდა სტუდიაში მოვიწვიო ლიზა ბათიაშვილი, თამაზ ბათიაშვილი და ნია ბახტაძე. ცნობისთვის კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ლიზა დღეს ღამის 4 საათზე ჩამოფრინდა თბილისში. ეჭვი მაქვს, რომ მას საერთოდ არ უძინია და პირდაპირ ჩვენთან სტუდიაში მოვიდა. მოგესალმები. მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. ალბათ დიდი მადლობა თქვენ ესეთი არაჩვეულებრივი საღამოს ორგანიზებისათვის და მე მინდა აღვნიშნო, რომ ლიზა და ბატონ თამაზი პირველად არიან სტუდიაში ერთად სტუმრად. ესეთი ჩვენ რა ყოფილიყავით რამდენიმე წლის წინ, მაგრამ სამწუხაროდ მე ავალ გავხდი მაშინ და ვეღარ მოვედი და ლიზა მარტო გყავდათ. დიახ. მოდით სანამ დავიწყებთ უშუალოდ საუბარს, მე მინდა ბატონ თამაზ კითხო, პირველი შეკითხვა, რა კი ლიზა ჩამოვიდა, ჩვენ გვინდა რომ ვისარგებლოთ და ლიზაზეც 1-2 კითხვა დაგისვათ. ლიზა, რომელიც აი წეგანო ახსენე რომ 2 წლიდან ვიოლინო ეკავა ხელში, 4 წლიდან ამეცადა. აი რამ განაპირობა ხა თქვენი შვილი, რასაკვირველია, უცხო არ იქნებოდა მისთვის მუსიკა, მაგრამ აი თვითონ მოინდომა თუ თქვენს მიეხმარეთ, რომ მისი კარიერა ამ მიმართულებით წასულიყო. ისიც რა შეასაქმე, ნუ ბუნებრივი მონაცემები ეს ყველაფერი ძალიან ადრე გამოავლინა, მაგრამ ყველა საოცრება ის იყო, რომ აი ვიოლინო მოინდომა რატომ? მაშინ მე მუშაობდი ექსპერიმენტულ სკოლაში პედაგოგად და სახლში დადიოდნენ ჩემთან მოზაფები, იმიტომ რომ იქ რემონტი იყო და რამდენიმე ხანს კარებს ჩავკეტავდი ხოლმე და კარებთან ვიყავდი. ერთხელ შემოიხედა ჩუმად და
და ვინახე რომ უნდა რომ დაესწროს და დავსვი მოხდე და აი ეს 2 წლის იყო მაშინ ლიზა. ხო 2 წელი ნახევრის ესე დაახლოებით 3 წლამდე რა ჯერ არც იყო 3 წლის და მოწაფე ყავდა ერთი სოფიკო ჯაიანი და აი უსმინა 1 საათი ესე მოხსეიჭდა და უსმინა და მე ნუ დამთავრდა გაკვეთილი და ის უნდა წავიდეს ხო და რაღაცას მეუბნება ყურში და ვისა ვიოლინო დამაჭერინოს სოფიკომ ხელში ხო და ნუ კი როგორ არა და ვიცი და ესე ჩაიხუტა ახლა ელოდებოდნენ უნდა წავიდნენ და მე მოთხარი მოდი მივცეთ მეთქი სოფიკოს უკან და აი პირველად გეპიცებით წინ პირველად იტირა რომ აი წავარჩი რამეკნა არ ვიცოდი და მე და მივრეკ მოვერკე ჩემ ყოფილ მოწაფეებთან და ერთი ყავდა ძალიან სიმპათიური კაცი გარიკა ხოლოდენკო და იმას აღმოაჩნდა რაღაც მერვედი უსიმებო თუ არა პრო და აი არავის დაუჯერებელი ამბავია და აი ლოგინში ჩაიწვირა და რამდენიმე ღამე საღამოს არც თოჯენავდა და არც და დღემდე არც გაუშვია ხო არის ესე მოხდა ეს ლოგინში აღაწეს პროდუქტ დროს ატარებს ვიდრე ლოგინში იმიტომ რომ ძალიან ლიზა გერმანიის მოქალაქე ხართ თქვენ და 91 წლიდან გადავიდა ოჯახის სასწავლებლად გერმანიაში 16 წლის ასაკში იყო ფინეთი და მსოფლიო აღიარება რომელმაც გაგიხსნათ ყველა სცენაზე გზა ეს იყო დიდი შრომის შედეგი თუ ეს იყო ის რომ საჭირო დროს საჭირო ადგილას აღმოჩნდით და ამ ყველაფერმა განაპირობა შემდეგ თქვენი კარიერული წინსვლა ძალიან ბევრი რამე ერთად მეგონა საერთოდ მნიშვნელოვანი არა მარტო ნიჭი და მუშაობა და საერთოდ სწორი ადგილას ყოფნა სწორი დროს, მაგრამ კიდე უფრო მეტი რაღაცა და ეს მე მგონი ძალიან გამიმართლა კიდევაც და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი არ მოხდებოდა რომ არ ყოლოდა ესეთი გადასარევი მამა და მამას არ ყოლოდა ესეთი კვარტეტი. მე გადავიდე ამ თემაზე დამოკიდებულება და ურთიერთობა მაინთან ახლა ჩემი პირველი მოგონებები არის საერთოდ აი ამ კვარტეტთან დაკავშირებული და მახსოვს რომ აი ამ 2-3 წლის ასაკში ესე ვიჯექი მე თქვენ რეპეტიციების დროს რომელიც ასევე სახლში ტარდებოდა და საათობით უსმენდი ამ რეპეტიციებს. აქ საინტერესო დეტალი ის არის რომ არ ყოფილა ის რომ აი მამა ან დედა რო აძალებს შვილს იცი უნდა ისწავლო მუსიკა 2 წლიდან როდესაც თვითონ ინტერესდება ბავშვს ხო უკვე რაღაცის ნიშანია იმის რომ სოფლიო აღიარება მოვა სანამ ქალბატონ ლიზაზე მინდოდა უკვე ბარემ რახალიზა საუბრობს ოჯახზე იყო საუბარი მამას და ალბათ კვარტეტის გავლენა დიდი ყავთ ოჯახი ჰობოისტი მეუღლე და 2 შვილი მე მაინტერესებს თქვენი აზრით რა პროფესიას აირჩევენ შვილები ექნება გავლენა ამ შემთხვევაში ისე როგორც თქვენი მამის არა, იმიტომ რომ ჯერჯერობით სხვა თაობა წამოვიდა დღევანდელ დღეს. ბევრად უფრო მეტი ინტერესები ერთობიან სხვადასხვა რაღაცებით და სხვა შორის მიხარია რომ ჩემი შვილები ალბათ არ იქნებიან მუსიკოსები. იმდენად ინტენსიურად არსებობდა მუსიკა ჩვენ ოჯახში, მამა ჩემი და ჩემი მეუღლე რომ ცოტა ზედმეტი გამოდის და არ მინდა რომ მათ გძნონ თავი რაღაცნაირად ლიზას შვილია. დიახ. ამიტომ თავისი გზა აირჩიო. ეს ყოველთვის ესეა, მთავარი არ ჩაერიო ცუდად. მე სანამ ქალბატონია კიდე ერთი კითხვა და მე გადმოვალ თქვენთან. ლიზა ჰელსინკი ფინეთი, რომელსაც ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი აქვს თქვენ შემოქმედებაში. მე როდესაც გახდით, ძლივს ვიშოვე რეპეტიციაზე ბილეთი, ორკესტრის რეპეტიციაზე და როდესაც დავესწარი, ყველა ადგილი იყო გაყიდული რეპეტიციაზე. ეგეთი რამე მე საქართველოში არც მე ნახა, არა თუ არც გამეგო უბრალოდ ხო? ნუ ვფიქრობთ, იქ ჩასვლა განაპირობა ესეთმა დამოკიდებულებამ თქვენი კიდე უფრო მეტად პროფესიონალიზმისაკენ გადახრა და უფრო მეტი მუშაობა თუ რო დარჩენილიყავით ისეთივე კარიერა გექნებოდა. არავინ არის ეს რა თქმა უნდა, მაგრამ ეს კონკურსი 16 წლის ასაკში სადაც მივიღე მონაწილეობდა საერთოდ არც ველოდი და არც იყო მიზნად ის რომ მე ფინალში გავსულიყავი, მიზანი იყო ის რომ მე მეცადინა ეს რეპერტუარი მომზადებინა, იმდენად ახალგაზრდა ვიყავი და რაც იმას მოყვა ეს არის ფაქტიურად, ნუ აი შემიძლია თქვა რომ რაც ჩემ ნატურაში იყო საერთოდ ბავშვობიდან და რასაც ჩვენ ცოტა შორის ძალიან გაწონასწორებულად რასაც ჩვენ ვლაპარაკობდით, ის ყველაფერი ახდა და კიდევ უფრო მეტიც. და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი დაიწყო იმ კონკურსით. ქალბატონია, ძალიან განებივრებულები ვართ ჩვენ თქვენგან. მე ხელმწიფედ გამახსენდა კერესელიძის არაჩვეულებრივი საღამო და ეხლა სულხან ნასიძე. მე მიხარია რომ ეხლა წამოვიდა ტენდენცია რომ ჩვენ ვიხსენებთ იმ კომპოზიტორებს, რომელსაც ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი შექონდათ ქართული მუსიკის განვითარებაში. რა იქნება წარმოდგენილი, საიდან გაჩნდა იდეა და ნუ უკვე ხარისხი გარანტირებულია, როცა ვიცით რომ ჯანსულ კახიძის ცენტრში ტარდება ეს კონცერტი.
ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისათვის, რასაკვირველია, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კონცერტი, რომელიც 31 ოქტომბერს გაიმართება, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ჯაზური ტექსტის სახელობის მუსიკალურ კულტურულ ცენტრში. ცით საქმე ის არის, რომ ჩემთან ერთად მე მინდა აღვნიშნო აუცილებლად ქალბატონი ეკა იოსელიანი, რომელიც ასევე არის ორგანიზატორი ჩემთან ერთად და ჩვენ ძალიან დიდი ძალისხმევა დაგვჭირდა, მადლობა მინდა უთხრა მას. ეს არის მაინც საერთაშორისო პროექტი, იმიტომ რომ 3 ბრწყინვალე მუსიკოსი იღებს მონაწილეობას ამ კონცერტში. ლიზასთან ერთად მისი მეუღლე, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, ფრანსუა ლელუ, შესანიშნავი ჰობოისტი და ასევე იგი როგორც დირიჟორი ამ ამპლუაშიც წარდგება ქართული მსმენელის წინაშე და მაქსიმილიან ხორნუნგი შესანიშნავი ჩელისტი, რომელიც სხვათა შორის ბატონი ელდარი საკაძის მოსწავლე გახლდათ და აი ისინი მიიღებენ მონაწილეობას თბილისის სახელმწიფო კამერული ორკესტრის სიმფონიეთა და ჩვენი სახელოვანი კვარტეტის შესანიშნავი წევრები, სადაც პირველ ვიოლინოს პარტიას ლიზა შეასრულებს, ამაზე ალბათ მოგვიანებით, მაგრამ ამოსავალი წერტილი აი ამ ყველაფრის არის ბატონი სულხან ნასიძე, უდიდესი ქართველი კომპოზიტორი, რომლის შემოქმედებაზე ჩვენ ახლა საუბარი რო დავიწყოთ, ბატონო თამას თქვენი ნამდვილად ერთადერთს ვიტყვი, რომ ეს არის მისი შემოქმედება, ბრალფელი შემოქმედება, ეს არის მართლაც ჩვენი კულტურის უდიდესი საგანძური და მე უბრალოდ მოვიშველებ აი ბატონი იოსებ კეჭაყმაძის სიტყვებს, რომ არ ყოფილიყო სულხანი ქართულ მუსიკაში და არა მარტო ქართულში რაოდენი დიდი სიცარიელე იქნებოდა. ალბათ ეს ყველაფერს სოსო კეჭაყმაძე, რომელიც ისე არავის არაფერს არ ამბობდა. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტი, სიურპრიზიც სამწუხაროდ ბატონ ვარდელის გარდაცვალების შემდეგ სულხან უკვე ცინცაძის სახელობის კვარტეტი აღარ იყო სრული შემადგენლობით და მე როგორც ვიცი ლიზა აი ერთს ვიტყვი, იცით ეს საიუბილეო თარიღი ძალიან ღირსეულად აღინიშნება და მე ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ჯერ კიდე მარტის თვეში ბატონ სულხანის დაბადების დღეა და ვახტანგ გახიძის ხელმძღვანელობით შესანიშნავი კონცერტი გაიმართა. ცინცაძის თუ ნასიძის? არა, უკვე მარტის თვე რო ახსენეთ. არა, ეს საიუბილეო თარიღი ნასიძესთან არის სასაკველი დაკავშირებული. აი აქ შესრულდა მისი შემოქმედების ერთ-ერთი მწვერვალი სიმფონია ფიროსმანი, ასევე სუიტა ბალეტიდან მეფე ლირიდა, ეს იყო მსოფლიო პრემიერა და საგუნდო ნაწარმოები სპარსული პოეზიიდან. გაგრძელებაც ექნება და ეს მნიშვნელოვანი რაც არის ახლა კამერული შემოქმედება, იქნება წარმოდგენილი 31 ოქტომბერს, მისი საუკეთესო ნაწარმოებები და ვფიქრობ, რომ სულხან ნასიძის შემოქმედება კიდევ უფრო ფართო მასშტაბებს მიიღებს, თუმცა ძალიან პოპულარულია ევროპაში და კერძოდ გერმანიაში. ერთი დეტალი შეიძლება ბატონ თამას ვკითხავ, კვარტეტი ამ შემთხვევაში უკვე ლიზა დაიკავებს პირველი ვიოლინოს. არა, ეს მარტო ამ დღეს. მხოლოდ ამ დღეს. შენთვისაც ხო უკრავდა კვარტეტი უკაცრავად. ჩვენ ერთად გასტროლებზე ვიყავით სხვათა შორის. ეს იყო 1984 წელს უნგრეთში. დიახ. ცოტა ამბიციური განცხადებაა ჩემი გამო, მაგრამ ფაქტი ასე იყო. რა საკეთებდა ნანიკო? არა შეიძლება. ღეროდა და კარგად სხვათა შორის. ჩვენ ესეთი შერეული კონცერტი გვქონდა და ჩვენ უკრავდით და ღეროდენ იქ კიდე ვიღაც იყო. რუსლან პეტრიაშვილი იყო ჩვენთან ერთად. რუსლან პეტრიაშვილის გამოფენა იყო. ქართული კულტურის ესე პატარა მასშტაბის დღეები ჩატარდა უნგრეთში. მადონა. ბაზისი იყო, ხო, რა თქმა უნდა. მე რას მომღერეთ მაშინ შემარცხინე ხალხი მაინც ბატონო თამას, აი თქვენ პირადად იცნობდით ბატონ სულხანს შემოქმედებითი ურთიერთობა ჰქონდათ ათეული წლების მანძილზე და მე მაგალითად ვამაყობ, რომ ჩემი პედაგოგი იყო ბატონი სულხანი კონსერვატორიაში პოლიფონიას მასწავლებლად ამას ყოველთვის სიამაყე დაგვნიშნავ. აი ორი სიტყვით რომ ბრძანო და რას დაუკრა. სულხანი იყო რაღაც განსაკუთრებული პიროვნება. ნუ ისე გული დაგჭირდა ჩვენ ამის მოსასწრო. ჩვენ ვართ მისი ყველა ხუთი კვარტეტის პირველი შემსრულებლები და ფაქტიურად იწერებოდა ერთად ეს მუსიკა. ისევე როგორც სულხან სინცაძის შემთხვევაში, როცა მე-6 კვარტეტიდან დაწყებული სულ მოდიოდა და ურთიერთ შევსება იყო კონსულტაციები და ნუ სულხან ნასიძე ესე იგი არაზო იცით როგორ ეს ისეთი თვითკრიტიკული იყო წარმოუდგენელი ხანდახან მოვიდოდა და არ მოეწონებოდა აი და მომიცდა ეს აღარ და დახევდა იმ ნოტებს მე წავიდა რომ სახში თავიდან დაწერდა და საოცარი პიროვნება იყო საოცარი აი და იცით აი ცოტათი მაინც და ძალიან ხშირად ხდება და თავის დროზე ისეთი დაფასებული არა
ცოტა სულხან-ცინცაძის ჭრილში მოხდა შეიძლება. მაშინ სულხან-ცინცაძე ხალხო. თქვენ კვარტეტებს გულისხმობთ ალბათ. კვარტეტებზე ვიძახი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ბატონო თამას, იმიტომ რომ ბატონი სულხანი არის ერთ-ერთი საუკეთესო სიმფონისტი და ასევე მისი კამერული ჟანრის ნაწარმოებები, აი ხობოის კონცერტი, რომელიც შესრულდება ბატონი ფრანსუა ასრულებს აი ამ ნაწარმოებს და მინდა გითხრათ, რომ ამ ნაწარმოების პრემიერა 1999 წელს თორემ მიუნხენში გაიმართა და შემსრულებელი იყო ფრანსუა ლელი და ვიცი რომ მის რეპერტუარშია ეს ნაწარმოები. ძალიან მაინტერესებს უკაცრავ დაასრულეთ და შემდეგ აი ხო ორმა კონცერტთან დააკავშირებთ, აი ლიზასთან რომ მქონდა შეთავაზება, იგი ძალიან დიდი იმ წუთას დამეთანხმა, იმიტომ რომ მითხრა რომ ძალიან დიდი ხანია ამ ნაწარმოების შესრულება. მე მგონი ეს ერთ-ერთი საუკეთესო ნაწარმოები, რომელშიც მან სახელმწიფო პრემია მოიპოვა. რომელ ნაწარმოებს შეასრულებთ ამჯერად და აუცილებლად უნდა გითხოთ ინსტრუმენტზეც, ვიოლინოზე, იმიტომ რომ 1709 წელს დამზადებული Nippon Music Foundation-ის კუთვნილი ენგელმანის სტრადივარიუსზე უკრავდით. ხო სწორად ეს მონაცემი არა, აღარ არის ჩამისწორეთ. მე უკრავ გვარნერის და იოზეფ გვარნერი და ჯეზო 1729. კიდე მე კიდე უკან და წინ წავსულია. და რას შეასრულებთ, რომელი ესე იგი მე შეასრულებ ორ ნაწარმოებს, აი ორმა კონცერტს ვიოლინო და ვიოლონჩელისთვის და კამერული ორკესტრისთვის და მე შეასრულებთ კვარტეტს, რომელი მესამე კვარტეტს. კვარტეტს ქვია ერთი თაფლი ეს მან უძღვნა ქართველ გმირებს დავუყურებთ. მინდოდა რომ კვარტეტის ცეზურა არ ყოფილიყო აი ამ შემთხვევის შემდეგ, რა თქმა უნდა 50 წელი ერთად უკრავდა და ეს 4 ადამიანის არის ისტორიული ამბავი და ამიტომ ეს იქნება გაგრძელება. ეს იქნება ოპოზიცი რომ უნდა შეცვალო ისეთი ადამიანები კვარტეტი სპეციფიური რაღაცაა, ეს რომ საყოველთაოდ არ უკრავ, მაინც უნდა ნახო როგორ ერწყობით ერთმანეთთან, ნუ კარგად ვიცნობ ამ ადამიანებს და იმდენად რაღაცა ოჯახის განმავლობაში რამდენ საათს უკრავთ სკოლაში? დღევანდელ დღეს ვერს ვერ ვახერხებ, იმიტომ რომ შვილები მყავს და იმდენი ხანი უკრავდა. მინიმალური დროით უნდა რაღაც მივახციო აი მინიმალურად 2 საათი 4 2 დიახ. შვენიერი. იყო ის მომენტი ერთი შეკითხვას და ბავშვი რომ არიძინებს და ვიოლინოზე რამეს შეასრულებს. არა, მითით რა შესაქმე იმის გამო რომ მე საერთოდ ვიოლინოზე უკრავ, ეს ამის გამო ვტოვებ ბავშვებს ხანდახან და მივდივარ სხვა ქვეყნებში. ამიტომ გახდა მუსიკა ცოტა კონკურენტი მაგათთვის. აი ეს დაბალანსება ძალიან ძნელია. ამიტომ მუსიკას თავისი ადგილი აქვს, მაგრამ არ არის თავარი. მუსიკალური ნიჭიერების გარდა არ შეიძლება არ აღნიშნოთ თქვენი დამოკიდებულება ენებისა. პოლიგლოტია თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, იმიტომ რომ ფრანგული, ინგლისური, გერმანული, რუსული, ქართული და ეხლა ფინურს სწავლობთ. არა, ფინურს არ იტალიურს. იტალიურს. ფინური თავის დროზე ხო დაიწყე, მაგრამ მე რატომ მინდოდა, მაგრამ არ მოეწონა. არა, რთული იყო და რატომაც გავაკეთე. იტალიური რაკი მუსიკის მეთით რა წელს ვარ რომში ფანტასტიკურ ორკესტრთან ორკესტრ აკადემიაში სანტა ჩიჩილია ქვია ეს ამ ორკესტრს მათთან artist in residence-ს თქვენ რამდენიმე პროექტი მაქვს და ეს იყო ჩემი мотивация ასე თქვა რომ ჩავალ მინდა იტალიურად ვილაპარაკო ცოტა მაინც. ანუ ესენები იმიტომ იცით ამდენი რომ ამ ქვეყანაში მოგიწიათ ხანგრძლივად მუშაობა თუ უბრალოდ ენების არა თან მიყვარს ძალიან იტალიური და რადგან ფრანგულად ვლაპარაკობ სახლში მგონია რომ ბავშვებმა ქართული იციან. ლიზა, კიდევ ერთი კითხვა მაქვს, წლების განმავლობაში ძალიან ბევრი კონცერტი მიგიციათ, უამრავი. აი, ყველაზე უფრო შთამბეჭდავი და საუკეთესო თქვენთვის რომელი დარჩა? ბევრი იყო ესეთი, ესაც ზუსტად ვერ ვიტყვი, მაგრამ ალბათ მაინც ბერლინის ფილარმონიურ ორკესტრთან ჩემი დებიუტი და იმის მერე სხვა კონცერტები მათთან და ასევე ნიუ-იორკის ფილარმონიურ ორკესტრთან. ამბობენ, რომ ქართველი მაყურებელი, მსმენელი, ბევრად უფრო კრიტიკულია და ბევრად უფრო ნერვიულობენ შემსრულებები, მაშინ როდესაც უკრავენ მათიანებისთვის, ქართველებისთვის, თქვენ შემთხვევაში. მე პირიქით ძალიან დიდი სიხარული ჩამოდიოდა აქ და კარგი ენერგიას ვგრძნობ იმ წუთშივე, იმიტომ რომ ვიცი რომ ძალიან ბევრი ნათესავები არიან. მიყვარს აქ რა ძალიან. და მე ვფიქრობ რომ აი 31-ის კონცერტი ბატონი სულხანის საიუბილეო კონცერტი და ეს ნაწარმოებები შესრულდება და ეს იქნება ისტორიული კონცერტი, იმიტომ რომ ახალი შემსრულებლები ეყოლება და იმედი მაქვს რომ ლიზას რეპერტუარშიც დარჩება ეს ნაწარმოები, მისი ორმაგი კონცერტი ვიოლინოს, ჩელოსა და კამერული ორკესტრის. კიდევ ყოველი გეგმება რაიმე ერთობლივი პროექტი და აი ჯერ გასახსენებელი ბევრია.
გასაცნობელი ბევრია. მაგრამ იქნება პირველი კვარტეტის პროექტია, ეს ახალ პირველ მე ვიოლინოს სცენარია და ჩვენ ეს რა თქმა ეს მერე უნდა გაგრძელდეს. ჩვენ როდესაც რომ ვიფიქრეთ, რომ არ შეიძლება შეწყვეტა. ჩვენ ჯერ კიდევ მობილურები ვართ, ჩვენ სამნი, ეს ხო ტრაგედია მოხდა ესეთი რაღაცა, რომელიც არ ვიცი, ბედის ირონიას ვიძახი რბილად, თქო, ეს როგორც დაიღუპა, ეს არის რაღაც საოცრები. ამიტომ ჩვენ გადავწყვეტეთ და საერთაშორისო ძალიან გაგიმართლა საოცარი ადამიანები პოვეთ, გია ხაინდრავა, რომელიც კახიძესთან ორკესტრში პირველ პულზე ზის. და უკვე 20 წლის გამოცდილება კვარტეტში დაგვეძა. თითქმის მთელი ჩვენი რეპერტუარი იცის, იმიტომ რომ ეს კვარტეტი ჩამოაყალიბა 1997 წელს ოთარ ჩუბინიშვილმა და მთელი ჩვენი რეპერტუარი თუნდაც შეასწავლა. ამიტომ ესე იგი, აი 15 ნოემბერს კოტევარდელის ხსოვნისადმი მიძღვნილ კონცერტს ვატარებთ კონსერვატორიის დიდ დარბაზში. ძალიან საინტერესო საოცარი თან ისეთი მუსიკა სრულდება, რომელიც აი მართლა ერთ-ერთი შედევრებია, შუბერტის ლა მინორ კვარტეტი. ესეთი წევდიან როზამუნდა ქვია ეს. მისი აი ერთ-ერთი ნაწარმოებია შუბერტის და ამ კვარტეტში გამოყენებული ეს თემა. მე უკრავთ ბეთჰოვენის პირველი კვარტეტის მეორე ნაწილს, რომელსაც რომენ როლანმა რომეო და ჯულია დაარქვა. და მეორე განყოფილებაში უკრავთ ბრამსის საფორტეპიანო კვინტეტს და ფორტეპიანოზე უკრავს ჩვენი ახალი მოდურის სიტყვა ვარსკვლავი დავით ხრიკული. ძალიან საოცრად მე არც მეგონა რომ ბრამსი საერთოდ ისეთი რაღაც თუ არ ჩამოყალიბდი პიროვნულად და ისე მაგრამ უკრავს აი პირველი რეპეტიციაზე დავინახეთ რომ ეს მართლა ძალიან დიდი მომავლის მქონეა. ერთი შეკითხვაც მექნება ლიზასთან თუ აი გამორჩეული ნაწარმოები რომელიც აი ყველაზე მეტად რომელიც გიყვართ. ასევე რთულია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ნაწარმოები მიყვარს. შემიძლია თქვა ალბათ ბეთჰოვენის სავიოლინო კონცერტი, ბრამსის სავიოლინო კონცერტი, რაც რა თქმა უნდა, ყველა ვიოლინო უნდა დაუკრას, აი ესენი არის შედევრი. გაჩნევისთანაც უკრავ, რა თქმა უნდა, ეს კოლეგები ძალიან დიდ როლს თამაშობენ მასთან ერთადაც სცენაზე დგეხარ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ რომ მობრძანდით ჩვენთან სტუმრად. და 31 ოქტომბერს ველოდებით ჩვენს მენელს ბილეთები. გრანდიოზული სანახაობა იქნება მუსიკის მოყვარული საზოგადოებისათვის. მე მინდა წავიკითხო ახლა ერთი ფრაზა რომელიც გია ყანჩელმა ბრძანა ლიზა ბათიაშვილის შესახებ. არ შემიძლია არ მოგახსენოთ ცნობილი მევიოლინეები ძალიან ბევრნი არიან, მაგრამ ლიზა ბათიაშვილი ინდივიდუალობით გამორჩეულიაო. მეც შემიძლია რაღაც წავიკითხო. ჩიკაგოს სანთაიმსში დაიწერა სხვათა შორის ეს იყო ბრამსის სავიოლინო კონცერტის საუკეთესო ცოცხალი შესრულება 2013 წლის ტურნეზეა საუბარი. მე კი წავიკითხო მაგალითად რომ 31 ოქტომბერს თქვენ შეგიძლიათ მიბრძანდეთ და მოისმინოთ ეს ყველაფერი, რაზეც ჩვენ ვილაპარაკეთ წელი ნაწილის განმავლობაში. მადლობა. მადლობა და კიდევ ერთხელ განსაკუთრებული მადლობა თქვენ რომ ყოველთვის გვანებიურებთ ესეთი საინტერესო პროექტები. შორის ექნება გაგრძელება ამ საიუბილეო თარიღს მე უკვე დეკემბერში ტრადიციულ საშობაო ფესტივალზე კონსერვატორიაში კიდევ ერთი კონცერტი გაიმართება, რომელიც სადაც შესრულდება ბატონი სულხანის ნაწარმოები. კი ბატონო, ახლა ჩვენ რეკლამას უნდა დავუთმოთ, რომ დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოგწანდით ესეთი არაჩვეულებრივი ადამიანები და რეკლამის შემდეგ ჩვენ ინსულტზე ვისაუბრებთ და მის მკურნალობის გზებზე დაგველოდეთ ძალიან მალე დაგიბრუნდებით. ინსულტის მკურნალობის ახალი მეთოდი საქართველოში. როგორ გადარჩა პაციენტი ხეიბრად დარჩენას და რა უნდა ვიცოდეთ ინსულტის სიმპტომებზე? ექიმის რჩევები და პაციენტის ისტორია იმედის დღეში. მაშასე დავბრუნდით პირდაპირ ეთერში თქვენ უყურებთ იმედის დღეს. ახლა უნდა ვისაუბროთ ინსულტზე, დიაგნოსტიკაზე, მკურნალობაზე და ასე შემდეგ. მაგრამ ვიდრე გადავალთ ჩვენ სტუმრებთან და განვავრცობთ ამ თემას, მე მანამდე მაქვს ციფრები მომზადებული, სტატისტიკა და მინდა ეს მონაცემები ახლა წარმოგიდგინოთ თქვენ. მსოფლიოს სხვადასხვა რეგიონში ყოველ 1000 მოსახლეზე წელიწადში 1-დან 4-მდე მერყეობს ინსულტის შემთხვევები. ინსულტის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ყოფილა რუსეთის ფედერაციაში და შეადგენს 486 შემთხვევას 100,000 მოსახლეზე. ხოლო საფრანგეთში არის ყველაზე დაბალი 151 შემთხვევა 100,000 ადამიანზე. ასაკობრივ მაჩვენებელს რაც შეეხება 65-დან 74 წლის ასაკში ინსულტი 6-ჯერ უფრო ხშირია,
ვიდრე 45-დან 54 წლის ასაკში. 45-დან 54 წლის ასაკში ინსულტი მამაკაცებში ორჯერ უფრო ხშირია ვიდრე ქალებში. თუმცა 65 წლის ასაკისთვის ერთნაირი ხშირითაა გამოვლენილი. ეს იყო ციფრები, თუ რაზე მეტყველებს ციფრები, კარგად შეგვიძლია მივხვდეთ ყველამ, ეს არის ძალიან მძიმე ავადმყოფობა, რომელიც შესაძლოა დასრულდეს უმძიმესი შედეგებით და ინსულტმა შესაძლოა მოახდინოს გავლენა სრულიად თელს ცხოვრებაზე, ადამიანის ცხოვრებაზე. და ინსულტი ის არის, რომლის სიმპტომიც არასოდეს არ შეგეშლება სხვა ნებისმიერ დაავადებაში. თუმცა მაინც მნიშვნელოვანია სტუმრებისგან გავიგოთ მისი სიმპტომები, რომ შემდეგ უკვე სწორაფერი რეაგირება მოვახდინოთ. ჩვენ ვისაუბრეთ სტატისტიკაზე, ახლა მინდა ვისაუბროთ ზოგადად გამოვლენაზე, რა სიმპტომები ახლავს, როგორ, ჯერ უნდა წარმოადგინოს სტუმრებმა. მართალია. დიახ. მაშასე ჩვენი სტუმრები არიან ზაზა კაცარავა, პროფესორი, ნევროლოგი, გერმანიის ქალაქ უნას ევანგელური საავადმყოფოს ნევროლოგიური დეპარტამენტის დირექტორი, ესენის უნივერსიტეტის პროფესორი. და ასევე ბატონი ვლადიმერ ძიძიშვილი, რომელიც ნათელი მაგალითია იმისა, თუ ამ საოცარი მეთოდით, რომლის შესახებაც ჩვენ დღეს ვაპირებთ, რომ ვისაუბროთ, როგორ გადარჩა ადამიანი და როგორ ჯანმრთელია სრულფასოვანი, დღეს თვითონ მოვიდა აქ და ამ ყველაფერზე ისინი თავად მოგვიყვებიან. ბოდიშ ის მოხდით, მე პაციენტიდან დავიწყებთ, თუ შეიძლება საუბარს, იმიტომ რომ ეს ის არის, რაზეც ნერვიულობს მაყურებლის 90%. როგორც ვიცით, სიმპტომი არის დამბლა, მეტყველების შენელება და ასე შემდეგ. მე როგორც გატყობთ, თქვენ მეტყველება სრულად გაქვთ და მოძრაობთ კიდევაც კარგად. კი, ახლა უკვე ბატონი ზაზას ასე ვთქვათ, ამ მეთოდით და წყალობით და ექიმების ქალბატონი ლიგა ყუბანეიშვილის და თამაჯანელიძის წყალობით ეს დიდი საქმე ასე ვთქვათ დაინერგა ქუთაისში და ერთ-ერთი მე ვარ ის პაციენტი, ვინც ამ კურნალობით, სწორი კურნალობით რასაც ქვია. დიახ. დღეს თქვენთან მოვედი და ამ სტუდიაში გავხდი. რამდენი წლის იყავით და რა იყო პირველი ის ნიშანი, რის გამოც თქვენ მოხდით საავადმყოფოში? მე ვარ 53 წლის გახლავართ. ნუ ერთშენიერ დილას გამაღვიძა ძლიერმა ტკივილმა ფეხზე. რამდენი წლის იყავით მაშინ? 53 წლის. არა, მაშინ. ახალი მაისში მომივიდა 26 მაისს და მე მართა ეს გამაღვიძა ძლიერმა ტკივილმა ფეხის არეში კუნთის დაჭირმა რო იცის, ესეთი მდგომარეობა მქონდა. ვეცადე ამდგარიყავი ფეხზე, მომეკიდა თქვა ხელით. მაგრამ ვერ შევძელი ვერანაირად ფეხიც, ხელიც დაუმორჩილებელი მქონდა, სრულიად ასე ვთქვათ, დამბლა მქონდა, ვერანაირად ვერ დავიმორჩილე. ვერც მეტყველება აღვიდგინე, იმიტომ რომ ეს ქვედა ყბის ნაწილი ასე ვთქვათ, მოქცეული მქონდა გვერდზე. და ეს სიტყვებს ვერ ვლაპარაკობდი რა და დროული სასწრაფოს გამოძახება მოხდა, გამოვიძახეს. გადამიყვანეს იმერეთის რეფერალურ კლინიკაში. ეგ დამხტანეს როგორც მოგახსენებთ ექიმები. მოხდა დროული გამოკვლევა ჩემი, დამიდგინდა მწვავე ინსულტი და გამიკეთა ეს ტრომბოლიზისით ჩამიდარდა მკურნალობა და დღესდღეობით ჩვეულებრივ რიტმში ვაგზავნებ ცხოვრებას. შეიძლება რომ ფეხზე ადგეთ ხელები აწიოთ მაყურებლის ზუსტად თვალსაჩინო რომ იყოს ინსულტის შემდეგ ადამიანი როგორ უბრუნდება თავის ჩვეულ ჯანსაღრით. ნებისმიერ მდგომარეობაში ინსულტი აღარ არის საშიში ამ შემთხვევაში, ოღონდ ქუთაისში დაგემართება. არა, ქუთაისში თუ კი დაგემართებათ ნახდა საშიში. სხვაგან რა ვქნათ სხვა შემთხვევაში? აი ეს ვიტყოთ უკვე ბატონ ზაზას. რა მეთოდზეა საუბარი? ჩვენ საუბრობთ ახალი მეთოდი. მოდი მაყურებლისთვის რომ გასაგები იყოს, რა მეთოდზეა საუბარი, რომ ადამიანი სახსალამათია დღეს და ჩვეულებრივ ცხოვრებას დაუბრუნდა. პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით მაყურებელს, დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, რომ ჩვენ მოვედით და შეგვიძლია რომ საქართველოს მოსახლეობას ამაზე ვესაუბროთ. ჩვენ ვსაუბრობთ ეგრეთ წოდებულ სისტემურ თრომბოლიზზე, მწვავე ინსულტი გახლავთ დაავადება, რომელიც ვითარდება იმის შედეგად, რომ სისხლის კოლტი დაახშობს, მწვავედ დაახშობს თავის ტვინის სისხლს. სისხლის მიწოდება აღარ ხდება. ის ნერვული ქსოვილი, რომელსაც ჭირდება სისხლი და ჟანგბადი, ის იწყებს ყდომას და შესაბამისად ფუნქცია ითიშება. რაც ვნახეთ ბატონი ვლადიმერის მაგალითზე, რომ მას განუვითარდა მწვავე დამბლა. ხელს ვერ ამოძრავებს, ფეხს ვერ ამოძრავებს, მეტყველება უჭირს. დიახ. და ერთადერთი, აი ეს მინდა რომ ყველამ გაიგოს. ერთადერთი ეფექტური მკურნალობის საშუალება არის ის და ალბათ ყველა მივხვდებით ამას ექიმიც და არა ექიმიც, რომ თუ ეს სიზარღვე არ გავხსენით, კოლტი არ დავშალეთ
და სისხლი არ მიეწოდა ისევ ტვინის ქსოვილს, ვერ აღსდება. ის ვეღარასოდეს ვეღარ აღდება. შესაბამისად, ყველა სხვა მკურნალობა, ამას ნოოტროპული საშუალება იქნება, რამე წამალი იქნება თუ რეაბილიტაცია იქნება, მისი შედეგი ყოველთვის ძალიან შეზღუდულია, თუ ეს პირველ წუთებში და საათებში არ მოხდა ამ კოვიდის ანუ ეს პირველ დახმარებად ითვლება ამ შემთხვევაში, როდესაც პაციენტი მოდის ერთადერთი მკურნალობა. დრო რამდენია, ვთქვათ, აი მძიმე მდგომარეობაში ჩავარ განვითარებიდან მკურნალობის დაწყებამდე, მოკლე პერიოდზე 4 საათ ნახევარზეა საუბარი. მერე დაგვიანებულია. მაგრამ რაც უფრო მალე მოვახერხებთ მკურნალობას, მით უფრო ნაკლები ნერვული უჯრედი მოხდება. ანუ პირველ საათში პაციენტს უკეთესია შედეგი, 2 საათში უფრო უარესი, 3 საათში უარესიო და 4 საათ ნახევრის იქით უკვე მკურნალობა შეუძლებელია, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან აგრესიული წამალი შეგვყავს სისხლში. ის სისხლის შედედებასაც რგუნავს, ანუ შეიძლება გართულება მოხვდეს და შესაბამისად 4 საათ ნახევრის იქით უკვე რისკი აღემატება ბენეფიტს. ეს ყველაფერი ჩვენ ნანიკომაც ახსენა ხდება ქუთაისში. ხო, რაკნას იმ ადამიანმა, ვისაც ვთქვათ, ცხოვრობს, იგი ნებავთ თბილისში, ნებავთ კახეთში და 4 საათ ნახევარში უბრალოდ ვერ ჩახვალ ქუთაისში, რომ მთელი ცხოვრება უნდა იტანჯო ამის გამო ალბათ. ამიტომ ერთი მინდა რომ პაციენტს ვკითხო და მოსახლეობამაც გაიგოს, რას ფიქრობს ადამიანი, როდესაც მას აქვს სრული დამბლა. აი, რამდენად, იმიტომ ეს ხო ისეთი შემთხვევაა, რომ ამ კაცმა აი ურთულეს დაავადებას და სიკვდილს შეხედა თვალებში და ხანდახან ისი არის ინსულტის შედეგად, რომ დამბლა დაცემული თუ დავრჩი, იტყვი ადამიანი რომ ამისთანა სიცოცხლეს სიკვდილი მერჩია. ბევრჯერ მიფიქრი აი რომ ვიცაქით რეაბილიტაციის პერიოდი ქონა 10 დღე ვიცაქით სამონტყოფოში რეანიმაციაში და ну იქ ახლა პაციენტები იყვნენ, ჩემს გარდა 14 პაციენტი ვიყავით. ყველა ინსულტი. ხო, ყველა ინსულტი და ასაკით მეტი იყვნენ ჩემზე. ცოტა შედარებით რაც თანაბარი ასაკის ვიყავით, აი ერთი ფიქრი გავიფიქრე, რომ აი მე თქვი იმათ ახლა არაფერი აღაშორებდა, თუ უკვე ისეთ მდგომარეობაში ანუ მათ დაგვიანებული ქონდათ უკვე დაგვიანებული და ასაკიც ქონდათ ისეთ რომ უკვე აღარ შეიძლებოდა ეს გაკეთება ინემსის და ну იქ საწოლში იყვნენ ბოდიში და პამპერსები და აი მეც ეს ფიქრი მქონდა, რომ თითქოს მეც ასე ვჩებით თქო რა, აი ლოგინში მოსავლელი და რა ვიცი ახალგაზრდა კაცი რა რომ იტყვიან ასეთ მდგომარეობაში ძალიან გული მწყდებოდა და ვიფიქრე მე თქვი სიკვდილი მირჩევნია ასეთ ყოფნას მაგრამ როგორ გაგიმართლა თქვა გაგიგია დღეზე ობით კი ასე რომ გამიმართლა ნამდვილად თქვენ შეკითხვას რომ დავუბრუნდეთ აი სწორედ ეს არის რომ ეს პროექტი არის ქუთაისის კოლეგების გავიმეორებ თამარ ჯანელიძის ქუთაისის კლინიკური დირექტორის ირაკლი გოგინავას მაშინდროინდელი კლინიკური დირექტორის ჯანოვაშაძის და ჩემი ერთობლივი ნამუშევარი, იმიტომ რომ საქართველოს ეს სტანდარტი არ არის. ეს თქვენი სახსრებით დანერგეთ, მე როგორც ვიცი. კი, ჯერ ერთი ამას მარტო ფული არ არის, ეს არის ბევრი ცოდნა, ამ ცოდნის ტრანსფერი, 3 წელიწადი მზადება და მე ამის დაფინანსება დღეს საქართველოში არ არის. გავავლოთ პარალელი თუ რატომ ფინანსდება გულის მწვავე მკურნალობა, რომელიც მსგავსია, ხო? გულის ინფარქტი, დახშობა მოხდა სიზარღვის სტენდირება დაფინანსდა, მკურნალობა დაფინანსდა, თავის ტვინში როცა ეს ხდება, ეს არ არის. თუმცა აქვე მინდა ვთქვა, რომ ეს ამის დადებითი სიგნალი უკვე სამინისტროსთან არის, ჩვენ შეხვედრა გქონდა სამინისტროსთან. არის დადებითი პასუხი, ამას მუშაობა ჭირდება, ანუ ამის მზაობა არის, მაგრამ მნიშვნელოვანი იყო ამ პრეცედენტის შექმნა. დიახ. ეს იყო პროექტი, მე როგორც გითხარით, ვეცადე იმისთვის, რომ სწავლება ყოფილიყო. ექიმები მომზადებული იყვნენ, მე ჩამოვიტანე ფული, იმიტომ რომ ეს წამალი არ ფინანსდება, თითო შემთხვევა ჯდება $1000. ეხლა ისიც თქვათ, რა თქმა უნდა, ადამიანს რო დაემართება დამბლა და რო უთხარო $1000 თუ გადაიხდი, მკურნალობა ჩაგიტარდება და გაყიდეს ყველაფერს, მაგრამ ეს ყველაფერი უნდა მოხდეს პირველი 3 საათის განმავლობაში. ანუ დილით სანამ ავადმყოფი გაარკვევს, სანამ მოსკოვში შვილს დაურეკავს, სანამ გერმანიაში ნათესავში აწუხებს. მე მინდა გკითხოთ რომ წავე ისულძებს საუბრობთ. ხშირ შემთხვევაში ერევათ ხოლმე, როდესაც რაღაცა მეზობელი შემოვა და დაუსვავს დიაგნოზს, ხო? როგორ უნდა მოხდეს ზუსტი დიაგნოზირება და რომ აუხსნათ რა შესაძლებელიც არის? მოსახლეობამ უნდა იცოდეს. იმპაქტი ელევათ ხოლმე. მოსახლეობამ უნდა იცოდეს, რომ მწვავედ აღმოცენებული დამბლა, მეტყველების მოშლა, ხედველობის მოშლა შეიძლება იყოს მწვავე ინსულტი. არ უნდა დაიკარგოს დრო და უნდა დაარეკოს სასწრაფოში. ეხლა სასწრაფოში განათლებული პაციენტი, გაუნათლებელ პაციენტს ჯობია. შესაბამისად, მინდა რომ მოსახლეობა მიცოდეს, რომ პაციენტის პატრონმა უნდა კითხოს სასწრაფოს, რომ იმყავარ ეხლა რეანიმაციაში თუ საავადმყოფოში, იმას თრომბოლიზისი აქვს, იმიტომ რომ სხვაგან რომ წამიყვანო, სადაც ეს არ არის,
ამას ჩემთვის ბენეფიტი და მოგება არ იქნება. ხო, მაგრამ დღეს მხოლოდ ქუთაისში შეიძლება ესე იგი პაციენტი წაიყვანონ და სხვა არც ერთ ქალაქში და არც ერთ საავადმყოფოში სამწუხაროდ ასია, ვიმედოვნებთ რომ მალე მოხდება თბილისში და ყველა რეგიონულ ცენტრში ამის დანერგვა და ქუთაისის მოსახლეობა მინდა რომ იცოდეს, რომ თუ დაემართა ინსულტი და ავადმყოფი მისი ოჯახი ფიქრობს ინსულტზე, ის უნდა წავიდეს ქუთაისის რეფერალურ საავადმყოფოში. სხვაგან არ უნდა წავიდეს, იმიტომ სხვაგან სამწუხაროდ. ძალიან სამწუხაროა. დროს აქვს მნიშვნელობა და ამაზე ვისაუბრეთ უკვე ჩვენ, რომ მაგალითად თუ პირველ 4 საათნახევარში არ მოხდა, ხო, მაქსიმუმ აი უნალობის დაწყება, სავალალო შედეგი შეიძლება მოყვეს ამ და ინსულტს. მე მაინტერესებს საქართველოში ინსულტის შემთხვევების სტატისტიკა თუ არსებობს, რამდენი მე მქონდა ზოგადი სტატისტიკა მსოფლიო მასშტაბით და სად არის ყველაზე ხშირი. საქართველოში რა ხდება ამ კუთხით? საქართველოში სტატისტიკა და სტატისტიკური მონაცემები ძალიან შეზღუდულია. არსებობს ერთადერთი გამოკვლევა, რომელიც თავის დროზე ჩაატარა ბატონმა ალექსანდრე ცისკარიძემ და სანზონის, მაშინდელი სანზონის მოსახლეობაში გამოიკვლია და თუ არ ვცდები 90-დან 120 შემთხვევა იყო 100,000 მოსახლეზე. წელიწადში როგორც საფრანგეთში თქვა 150 ბრძანეთ. 151 შემთხვევაა. აქ იყო 90, 120-ზე, თუმცა მგონია რომ რეალურად გაცილებით უფრო მეტი შემთხვევა იქნება, იმიტომ რომ საქართველოში მეტი მოუწესრიგებელი წნევაა, მეტი მოუწესრიგებელი დიაბეტია, მეტი სტრესია. მოციმციმი არითმია, ჯერ მოდით ორგანულ რისკ ფაქტორებს მივყვეთ და ესეც აუცილებელია, იმიტომ რომ სამინისტროს აინტერესებს, რომ მე რომ ამას დავაფინანსებ, რამდენი ფული დაიხარჯება, ზუსტად მაგ კონტექსტში გითხეთ რა, იმიტომ რომ სამინისტროს უნდა კონდეს ინფორმაცია, თუ არის ძალიან ხშირი ეს შემთხვევები, ალბათ აქედან გამომდინარე მიიღება შემდეგ გადაწყვეტილებას ამ ზამნის დაფინანსებას. ერთი კითხვა მაქვს, რისკ ჯგუფი ვინ არიან, ვინ უნდა იყოს მეტად ყურადღებით, ვის შეიძლება განუვითარდეს ინსულტი? ყველა ადამიანს, რომელსაც აქვს ეგრეთ წოდებული ვასკულური რისკ ფაქტორი. ეხლა ჩვენ რომ მოყოლა დავუწყოთ ქართულ მოსახლეობას, რომ მოდი ნუ მოწევ, მოდი ნუ დალევ, მოდი უბინე, ყველამ ვიცით. კი. და მაგრამ ერთი მინდა გამოვყო, ეს არის მოციმციმი არითმია. მოციმციმი არითმია არის ძალიან ვერაგი დაავადება, როდესაც შეიძლება იგრძნობა და ხშირად არ იგრძნობა და ხშირად არის რომ ავადმყოფმა იცის რომ აქვს მოციმციმი არითმია, ექიმაც იცის და მას სჭირდება ეგრეთ წოდებული ანტიკოაგულაცია. იმიტომ რომ მოციმციმი არითმიის დროს წარმოიქმნება ხშირად კოლტი, გულში ის გაისვრის ზემოთ და გამოიწვევს ინსულტს. და საქართველოში სამწუხაროდ ძალიან ბევრი ავადმყოფია, რომელსაც აქვს მოციმციმი არითმია და მარკომარს, ვარფარინს, ანტიკოაგულანტს არ იღებს. დანიკო, ეს ქართული ამბავი სანამ არ წავიქცევით, მანამდე არ მივდივართ. მოდი მივმართოთ ჯანდაცვის სამინისტროს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც არსებობს უკვე პრობლემის მოგვარების პრაქტიკა, უნდა გაკეთდეს. მე ვფიქრობ, არა მარტო დედაქალაქში, ყველგან სადაც 4 საათნახევარზე მეტი ჭირდება ტრანსპორტირებას, რამდენიმე ესეთი ცენტრი უნდა არსებობდეს, იმიტომ რომ ასეულობით ადამიანის სიცოცხლეს ემუქრება საფრთხე, ან რჩება ისე, რომ მის სიცოცხლეს აზრი არ აქვს. ამიტომ დარწმუნებული ვარ ძალიან მალე ვისაუბრებთ იმ სასიხარულო ინფორმაციაზე, რომ ეს პრაქტიკა მარტო ჯანდაცვის სამინისტროზე უნდა ვაფიქსირებთ, ეს არის საერთო საქვეყნო ამოცანა არის, რომელშიც უნდა მონაწილეობდეს ჯანდაცვის სამინისტრო, რომელშიც უნდა მონაწილეობდეს სადაზღვევო კომპანიები, რომელშიც უნდა მონაწილეობდეს სამედიცინო საზოგადოება და რომელშიც უნდა მონაწილეობდნენ ჟურნალისტები და მოსახლეობა. ევროპული მაგალითი ამას. ამჯერად ქუთაისში გაუმართლათ პაციენტებს ღმერთმა არავის ინსულტი არ დამართოს, მაგრამ თუ კი ასე იქნება, იქ თქვენ აუცილებლად გადაგარჩენენ. ინსულტიანისთვის შეიძლება ბარამბო შოკოლადის ფილა? თუ დიაბეტი არაა კი. შავი შოკოლადის ფილა, ნამცხვრის გემოთი და ფორთოხლის ჟელეთი და რძიანი შოკოლადის ფინა, პანაკოტას გულსართი და ჟოლოს ჟელეთი. ჯანმრთელობა მინდა გისურვოთ, ბატონო ზადა, თქვენ კი მინდა რომ გააფართოვოთ ეს თქვენი გადარჩენის, არ ვიცი რა დავარქვა და ძალიან ბევრი პროფესიონალი დაფინანსება მოიპოვოთ. ძალიან დიდი მადლობა ამ ეთერისთვის. წარმატებებს გისურვებთ. რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ კვლავ მედიცინაზე ვისაუბრებთ. ამჯერად საკვერცხეების კისტები იქნება ჩვენი სასაუბრო თემა, ასე რომ ისაც გაწუხებთ, დაგვეროდეთ. რუბრიკის სპონსორია ევექსის პოლიკლინიკები. სასურველია მოერიდოთ მძიმე ფიზიკურ დატვირთვას ანალიზის ჩაბარებამდე 24 საათის განმავლობაში. ვარსკვლავური ათეული უკვე ცნობილია. ერთი ჩვენგანი ახალი ვარსკვლავია.
გიგი ცირამუა რეკლამამდე თქვი რომ ჩვენ ვისაუბრებით საკვერცხის კისტაზე. მოკლედ, საკვერცხის კისტა საკმაოდ გავრცელებული პათოლოგია. რამდენი სახის კისტა არსებობს და არა სახის ოპერაციები კეთდება დავით ტაკიშვილის სამედიცინო ცენტრში. ამ თემაზე ჩვენთან მოვიდა და ისაუბრებს ექიმი მეანგინეკოლოგი, ქირურგი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მედიცინის ფაკულტეტის დოქტორი ქალბატონი თამარ ძოწენიძე. პირველ რიგში ძალიან ლამაზი და კარგი ქალბატონი. მოგესალმები და მადლობა მოგესალმებისთვის. და პირდაპირ დაგისვამთ პირველ შეკითხვას, რა სახის კისტა არსებობს და რა იწვევს მას? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები იმედის მაყურებელს. საკვერცხის კისტა საკმაოდ გავრცელებული პათოლოგიაა და რეპროდუქციული ასაკის ქალბატონებში გვხვდება დაახლოებით 30% შემთხვევებში. ბევრია. საკმაოდ ბევრია. პოსტმენოპაუზაში 20%-ს აღწევს ეს მაჩვენებელი და ძალიან საყურადღებოა ზოგადად ეს მდგომარეობა, ვინაიდან ხშირ შემთხვევაში არის საჭირო ქირურგიული ჩარევა, როგორც მწვავედ, ასევე გეგმიურად. საკვერცხის კისტის სხვადასხვა სახეობები არსებობს და ერთ-ერთ გამოქვეყნებულ კვლევაში იყო გამოკვლეული 15,000 ქალბატონი, რომლებსაც არ ჰქონდათ არანაირი ჩივილები და ამ ქალთა დაახლოებით 25%-ს აღმოაჩნდა კისტა, რომელიც მიმდინარეობდა უსიმპტომოდ, თუმცა გარკვეული ჩარევები ქალბატონებს დასჭირდათ. მინდა გამოვყო ისეთი ტიპის კისტები, რომელიც არის ფუნქციური. ესეთი ტიპის კისტები ყველა ქალს ცხოვრების განმავლობაში ერთხელ მაინც ჰქონია. თუმცა სპონტანურად გაიწოვება ხოლმე ეს კისტები. მოდი, ფუნქციური კისტა აუხსნათ რა მაყურებელს. ანუ მოგეხსენებათ, საკვერცხე მოფუნქციონირე ორგანოა. მასში ყოველთვიურად ვითარდება კვერცხუჯრედი და ფოლიკული. ეს კვერცხუჯრედი არის მოთავსებული ფოლიკულში, რომელიც სკდება, კვერცხუჯრედი განთავისუფლდება, განაყოფიერდება და დადგება ორსულად. ხანდახან ხდება ისე, რომ ფოლიკული არ სკდება, გარკვეული ზემოქმედებების ქვეშ. ანუ ეს არის შეიძლება იყოს ჰორმონალური დარღვევა, შესაძლოა იყოს ანთება და ასე შემდეგ და ყალიბდება კისტა. და ეს არის სწორედ ფუნქციური კისტა. ეს არის ფუნქციური კისტა, ან ფოლიკულური, ან ყვითელი სხეულის. ამ შემთხვევაში, როგორც წესი, ჯერ ეს ერთი კისტის დიაგნოზს ვსვავთ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ სითხური ჩანართი აღემატება 3 სანტიმეტრს. თუ ეს არის 3 სანტიმეტრამდე ზომის, ეს არის მხოლოდ სითხური ჩანართი და არ ითვლება კისტად. ფუნქციური კისტის შემთხვევაში 4-დან 6 კვირამდე გვჭირდება გარკვეული დრო ან მკურნალობა, როდესაც ეს სპონტანურად, ანუ თავისით გაიწოვება ან გასკდება და არანაირი სხვა ჩარევა ქალბატონს არ ჭირდებათ, მაგრამ ხანდახან ხდება ისეთ შემთხვევები, როდესაც სწორედ ეს ფუნქციული კისტები სკდება და ვითარდება სისხლდენა, სისხლს ჩაქცევა მცირე მენში ან შემოგრეხა. ამ შემთხვევაში საკვერცხის შემოგრეხა, საკვერცხე შემოიგრიხება თავისი იოგების ირგვლივ, რაც გამოიწვევს ძლიერ ტკივილს. ანუ სიმპტომი მაინც აქვს კისტის ეს არის ძალიან მწვავე ტკივილი. ზოგჯერ შეიძლება ქონდეს, ეს არის მწვავე ტკივილი, მენსტრუალური ციკლის დარღვევა, ხანდახან შებერილობა და საკვერცხის შემოგრეხის დროს გულისრევის შეგრძნება, პირღებინებაც შესაძლოა ახლავდეს ამ პროფესთან. საზოგადოებაში გავრცელებული მოსაზრებაა, რომ აი ზამთარში სახლიდან გასვლის წინ შხაპის მიღება, შილიფად ჩაცმა, ხო სწორედ შილიფად კი. ეს ყველაფერი მაპროვოცირებელია კისტის. ეს რაც მე ჩამოვთვალე ახლა სწორია, შეიძლება იყოს. ზოგადად გინეკოლოგიური სფერო ისეთ სფეროა, რომელსაც ყველა ქალი უნდა უფრთხილდებოდეს და უვლიდეს. მეტნაკლებად. ვინაიდან ქალის ცხოვრება არის დამოკიდებული ზოგადად საკვერცხის ფუნქციაზე, ესე ვთქვათ. და სადაც ქალის ცხოვრებაა დამოკიდებული, იქ მამაკაცების რასაკვირველია. აქედან გამომდინარე, ანუ ერთ-ერთი სფეროა, რომელსაც ძალიან უნდა უფრთხილდებოდეთ და თბილად ჩაცმა გულისხმობს უბრალოდ იმას, რომ ზედმეტად არ გავცივდეთ. მეც სამწუხაროდ არაფერს. აქვე შემიძლია ვთქვა, რომ კისტის წარმოქმნის პრევენცია და პროფილაქტიკა როგორც ესეთი არ არსებობს. არ არსებობს ისეთი ღონისძიებები, რომელსაც ჩვენ მივმართავთ და ვიცით, რომ აი ჩვენ
კისტა პაციენტს არ ექნება, ფუნქციურზეა საუბარი. ნუ ერთ-ერთი ქალები, რომლებიც იღებენ კონტრაცეპტივებს, მათ ფუნქციური კისტა არ უვითარდებათ. მე პირიქით დამინიშნეს კონტრაცეპტივი, რომ ეს ფუნქციური კისტა გაიწოვოს. ნიკოლოზ, შენს კვირა მე კისტაზე. არა, ერთი სიტყვა მაქვს. მე დასვა. აუცილებელია ოპერაცია. თუ შეიძლება რაღაც დასაკვირველია, ოპერაცია აუცილებელი ყველა კისტაზე არ არის. ვინაიდან კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ კარგად ექვემდებარება ფუნქციური კისტები, როგორც მკურნალობას, ასევე თავისით შეიძლება გაიწოვოს. ასეთი დაინტერესებული მამაკაცები კისტებს ანიმაციებაში. ოპერაციას რა კისტოლოგია მაქვს დამთავრებული. ოპერაციას რა შეიძლება, ეს არის ლაპარასკოპიული მეთოდით, თუ ეს არის დღეს საკვერცხის კისტის მკურნალობის ოქროს სტანდარტი არის ლაპარასკოპიული ჩარევა. თუმცა არ გამოირიცხება მუცელკვეთით მკურნალობა, როდესაც კისტა აღწევს ძალიან დიდ ზომას, ეს ეხლა ხან მქონდა ჩვენ ესეთი შემთხვევა, როდესაც მთლიანად მუცლის ღრუს მოიცავდა კისტა, იმხელა იყო ზომის. კი. ანუ ბოქვენიდან აი აქამდე. ამ შემთხვევაში არ იყო არანაირი სიმპტომი, თქვა. ამაზე ცოტა მერე ვისაუბრებთ, როდესაც მივმართავთ ქალბატონებს, რომ დროულად მოვიდნენ გამოკვლევაზე წელიწადში ერთხელ მაინც. მაგრამ ძალიან ხშირად ის ქალბატონები, ვინც არ დადიან კონსულტაციაზე, აქვთ ესეთი მოსაზრება, რომ ოპერაცია კისტაზე, არა, ეს კიდე ეკითენ არმა, მაგრამ ასევე ეშინიათ მისვლა, იმიტომ რომ ვინიცობაა და კისტა აღმომაჩნდეს და მერე გავხდე საოპერაციო, ეს ავტომატურად ნიშნავს, რომ მე უნდა დავკარგო საკვერცხე. არის ეს სიმართლე თუ საკვერცხის ეს ნამდვილად ესე არ არის, მით უმეტეს, როდესაც ჩვენ გვაქვს ესეთი მოწინავე ტექნოლოგიები და ამას ვიყენებთ და მინდა ვთქვა, რომ ზოგი ქალბატონი იმასაც ფიქრობს, რომ არა, მოდით რა გამჭერით, იმიტომ რომ ესე უკეთესად ჩანს. ესეთი მოსაზრებაც არის. ვიტყვი ისე, როგორც ამბობენ პაციენტები, რა საკვირველია, იმიტომ რომ ჩვენ ლაპარასკოპიის დროს ვხედავთ ყველა სტრუქტურას გადიდებით დიდ მონიტორზე და უფრო მეტი საშუალება გვაქვს დამზოგველად გავაკეთოთ ოპერაცია. საკვერცხის შენარჩუნებით, მაგრამ მხოლოდ საკვერცხის შენარჩუნებას საუბარი არ არის. არის საკვერცხის ფუნქციის შენარჩუნება. იმიტომ რომ შეიძლება ამოიღო კისტა და ჯანსაღი ფაქტიურად არ დაგრჩეს. ვინაიდან ცოტა ზედმეტად მოუწვით, ცოტა ზედმეტად ვიმუშავეთ. მაგრამ არის ამისი საშუალება, როდესაც ძალიან ფაქისად და სკრუპულოზურად მუშაობ ძალიან ნელა, როგორც საკვერცხეს ვინარჩუნებთ, ასევე ვინარჩუნებთ საკვერცხის ფუნქციას. არის რისკი კისტის შემთხვევაში ონკოლოგიურ პროცესში რო გადაეღებოდეს. რასაკვირველია, რისკი არსებობს, თუმცა ეს რისკი არის საკმაოდ დაბალი საკვერცხის კისტების დროს. აქვე მინდა ვთქვა, რომ ძალიან ყურადღებით უნდა იყოს ყველა ქალბატონი, ვინაიდან საკვერცხის ონკოლოგიური პრობლემა ძალიან აგრესიულად მიმდინარეობს ქალბატონებში და ხშირად მიდის სავალალო შედეგამდე. გამეორების შემთხვევა არის, ვთქვათ, ერთხელ გაუკეთდა ოპერაცია კისტაზე და კისტის და ვთქვათ, შემდეგ კიდევ განვითარდა ეს პროცესი. კი, გამეორების რისკი არსებობს, განსაკუთრებულად, როდესაც გვაქვს ენდომეტრიული კისტა. ანუ ეს ერთ-ერთი სახეობაა. და ეს ძალიან გავრცელებული პათოლოგია. ძალიან გავრცელებული პათოლოგიაა ენდომეტრიოზი ზოგადად. ის აზიანებს არა მარტო საკვერცხებს, არამედ მცირე მენჯის ორგანოებს და იწვევს გარკვეულ შეხორცებით პროცესებს და ენდომეტრიულ კისტას და ზოგადად ენდომეტრიოზს ახასიათებს რეციდივი, თუმცა ფუნქციური კისტაც შეიძლება გამეორდეს. მაგრამ რა საკიდან უნდა ველოდოთ? ერთხელ ბარბარე. ანუ გავჩნდები საკვერცხები აღმოჩნდა, რომ კაცებს ბევრად უფრო აინტერესებს ვიდრე ქალებს. რა შემთხვევაში შეიძლება მოხდეს? მაპროვოცირებელი არის გამეორებას. ენდომეტრიული კისტის დროს მაპროვოცირებელი ფაქტორი, როგორც ესეთი არსებობს, იმიტომ რომ ეს არის ქრონიკულად მიმდინარე დაავადება. და ეს დაავადება ახლავს ქალბატონს იქამდე სანამ არ მივაკლიმაკტერულ ასაკამდე. ამიტომ პოსტოპერაციულად ეს ქალბატონები საჭიროებენ გარკვეულ ყურადღებას და მკურნალობას. დიდი მადლობა, საკვერცხები დავინტერესდი ბოლოს ქალბატონი. რა საკიდან არის შანსი, რომ გოგონას განუვითარდეს კისტები? ზოგადად ითვლება, რომ მენსტრუაციის დაწყების შემდეგ უფრო მეტია რისკი ფუნქციური კისტების წარმოქმნის და ერთ-ერთი სიმპტომი, რომელიც მოზარდებს ძალიან გავრცელებულია მენსტრუალური ციკლის დარღვევა. უნდა იყოს სასიმპტომო სიგნალად, რომ დედამა ჩამოყალიბდება ციკლი უკვე შემდეგ, ხო? კი, თუმცა პირველ წელიწადს, როდესაც ჩვენ ვაკვირდებით ამ ციკლის ჩამოყალიბებას, მაშინაც შესაძლოა განვითარდეს საკვერცხის კისტა
და აქვე არის საყურადღებო ის მწვავე მდგომარეობები, გასათვალისწინებელი, როდესაც კისტა შეიძლება გასკდეს ან შემოიგრიხოს. ეკოსკოპიურად ხდება ამ ყველაფრის ეკოსკოპიურად ხდება ამისი დიაგნოსტირება. ძირითადი მეთოდი არის ულტრაბგერითი გამოკვლევა, როდესაც ჩვენ ვადგენთ საკვერცხის ზომებს, მდებარეობას, არის თუ არა სხვა სიმპტომები, ვთქვათ, სითხის გამოჟონა მცირე მენჩი, რომელიც ასევე საყურადღებო სიმპტომი არის. ესე იგი, მოკლედ რა, ამომწურავად ვისაუბრეთ კისტას. ნიკოლოს, რამე კითხვა ხო არ გაქვს? არა, ამომწურავი იყო ყველა კითხვა და დაფინანსება რა თქმა უნდა, საყოველთაო დაზღვევა თუ ეხება სწორედ კისტის ამოჭრას რა საყვირველია, საყოველთაო დაზღვევა ეხება დავით ტატიშვილის სამედიცინო ცენტრში მოქმედებს როგორც საყოველთაო სახელმწიფო დაზღვევა, ასევე კერძო დაზღვევის პროვაიდერიც არის ჩვენი კლინიკა. აქვე მინდა ვთქვა, რომ აუცილებელია სწრაფად მიმართონ, როდესაც არის მწვავე მდგომარეობა, იმისთვის რომ ჩვენ ქირურგებს გქონდეს შანსი საკვერცხის შენარჩუნების და სასწრაფო შემთხვევაში 100%-ით ფინანსდება ეს ტიპის ოპერაციები, როგორც სახელმწიფოს მიერ, ასევე კერძო სადაზღვევო კომპანიების მიერ. მოკლედ დავით ტატიშვილის სამედიცინო ცენტრი მზად არის ნებისმიერ ქალბატონისთვის, რომელსაც ეჭვი გაუჩნდება, რომ მას რაიმის შველა უნდა. წარმატებებს გისურვებთ. მოიცა წასვლის წინ მე ბარამბო ნიკოლოს აჩუქე ქალბატონს საკვერცხებითი ზედაინტერესებული ძიანი შოკოლადის ფილა, პანაკოტას გულსართი და ჟოლოს ჟელეთი. ჩემო ბატონო, მინდა ესეთი ლამაზი ბარამბო მოგართვათ თქვენ, რომელიც ხელს უშლის სხვათა შორის კისტების განვითარებას. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ და მე ერთი ლექსი მახსენდება შემდეგ რაღაცის გამოცხადებაზე. კატობებო საბახშმოთ ამზადებსო მაჭკატებს, საკუჭნაოს კუთხეში არეძინათ შავკატებს. ტასოს ლექსი იყო ეს. მაჭკატების მომზადება უნდა ვისწავლოთ არა კატობებოსგან, არამედ მუცაბაიაძისგან დღის რეცეპტში. ეს რეცეპტს წარმოგიდგენთ მაიონეზი ტრიჟელანია, გემრიელი ჯანსაღი ხელმისაწვდომი. სლავური მაჭკატები მსუბუქი, მაგრამ ამავდროულად ნოყიერი და რა თქმა უნდა უგემრიელესი საუზმეა. მის მოსამზადებლად დაგჭირდებათ 2 ცალი კვერცხი, 200 მილილიტრი რძე, 50 გრამი გამდნარი კარაქი, 1 შეკვრა ვანილი, 30 გრამი შაქარი, 10 გრამი შაქრის პუდრა, 250 გრამი ხილის ჯემი, 50 გრამი არაჟანი, 120 გრამი ფქვილი. მომზადებას ვიწყებთ კვერცხისა და შაქრის ათქვეფით. ამის შემდეგ დავუმატოთ რძე და კვლავ ავთქვიფოთ. ბოლოს კი დავუმატოთ ფქვილი და გამდნარი კარაქი. სასურველია გამოცხობის წინ ცოტა ხანს შევინახოთ მაცივარში. უშუალოდ ცხობის წინ წავუსვათ ზეთი ტაფაზე და ასე შევწვათ. როდესაც ყველა მაჭკატი შეიწვება, წავუსვათ ხილის ჯემი და არაჟანთან ერთად მოვათავსოთ თეფშზე. სურვილისამებრ შეგვიძლია მოვაყაროთ შაქრის პუდრა. სლავური მაჭკატები ჯემით მზად არის. გემრიელად მიირთვით. დღის რეცეპტს წარმოგიდგენთ მაიონეზი ტრიჟელანია, გემრიელი ჯანსაღი ხელმისაწვდომი. ვაგრძელებთ მუშაობას და უნდა მოგახსენოთ, რომ დღეს არის პირველი დაბადების დღე ლიკა ქავჟარაძის გარეშე, ლიკა ქავჟარაძის და ის იყო ნამდვილი ხატება, შეგვიძლია პირდაპირ თქვა და საქართველოს ისტორიაში სულ 3 ხატება გვახსენდება, რომელმაც რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი სილამაზე კიდევ უფრო სხვა რაღაცა მისტიკაში გადაიყვანა. მე-19 საუკუნეში იყო ნატო გაბუნია, მე-20 საუკუნის პირველ ნახევარში ნატო აჩნაძე და მეორე ნახევარში ლიკა ქავჟარაძე. ეს გახლდათ ქალბატონი, რომელზეც არასოდეს არავინ არ დაობდა, რომ ის იყო მშვენიერების სიმბოლო და რომელიც ყველას აოგნებდა თავისი გასაოცარი სილამაზე და ხშირ შემთხვევაში ამბობენ, რომ ის იყო ლამაზი ქალი. მე მინდა მოგახსენოთ, რომ ის იყო ასე ძალიან ნიჭიერი მსახიობი, სამწუხაროდ არ მიეცა ბოლომდე საკუთარი შესაძლებლობების გამომჟღავნების საშუალება, თუმცა იმ ფილმებში, რომელშიც ლიკა ქავჟარაძე მონაწილეობს, ყველგან ჩანს თუ როგორი დიდი სიღრმის და გარდასახვის არტისტი გახდათ ეს ქალბატონი და მე ძალიან გული მწყდება, რომ ესეთი ხატება, ესეთი მშვენიერება დღეს ჩვენთან ერთად აღარ არის. 58 წელი შეუსრულდებოდა ლიკა ქავჟარაძეს, რომელიც ქართულმა კინომ ვერ გამოიყენა ისე, როგორც ამას ის იმსახურებდა. დღეს ლიკას და ჩემი დაბადების დღეა. ძალიან დიდი მადლობა ნიკოლოს, ჩვენ შეგვიძლია ხვალინდელი გადაცემის ანონსი ვნახოთ და უკვე დავამშვიდობოთ ნელ-ნელა მაყურებელს. დახვამდის.